Ozurbechi Khalis with Dadurmeli Artis with Rayonis Ramro Bam Kartolots Nebus Theatral Rimoidani Ramogo, Arnishal Moidan Zamja, Matariabilitatio Samusha will be Mim Dinarobs. Quality Artis with Supro Titmoidan Sit Hodatum Tasabolo, Shetah Babit Artia Mines Theatral Rumoidan Zagai Marteba de Dalbi Transiushich. Ozurgetis Gamgeobam Kartolots Nebus treatment in his Dadurmeli Artis with Theatral Rimoidani Gamogo. Акциз твис датнобил моедан за сареабилитацио самушаоები მიმდინარეობს. Коалиცია კი უფრო დიდი ფართობის მოედანს ითხოვდა, რომელიც გამგეობის წინ მდებარეობს. თუმცა თვით მართველობისა და კოალიციის წევრების მოლაპარაკების შედეგად გადაწყდა, რომ მიტინგი მაინც თეატრალურ მოედანზე ჩატარებულიყო. Мик саремонто самушаоები მიმდინარეობს, მოედნის ნახევარი ფაქტიურად საремонტო სამუშაოებს მოცული იქვე მდებარეობს იუსტიციის შენობა სადაც კანონით კანონით მანიფესტაციისა და შეკრებების შესახებ გარკვეული შეზღუდვები არსებობს. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი გია ქარცევაძე განმარტავს, რომ აქციის ორგანიზატორებს მხოლოდ გაფრთხილების ვალდებულება აქვთ. Თუ როდის და სად ჩაატარებენ მიტინგს, გამგეობის მიერ შემოსაზღვრული ტერიტორიის შეთავაზება კი მას უსაფუძვლოდ მიაჩნია. Ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პირობა მაქვს, რაც არის რეალური და ადეკვატური, არის ის, რომ პროკურატურის შენობას არ მოახლოდეს სხვა დარჩენილი სხვა საზღვრები, არ შეიძლება მოხდეს კანონმდებლობას. Თუ აქციის მონაწილე აღემატება 20000, შეუძლიათ გაეშვნენ პარამეტრებს, ოღონდ არა პროკურატურის შენობის მიმართულებას. Საკმარისი იქნება თუ არა მომიტინგეებისთვის ოზურგეთის ცენტრში გამოყოფილი ტერიტორია 17 ივნისს გამოჩნდება. ორგანიზატორები აქციაზე 15000-ამდე მხარდამჭერს ელოდებიან.